შესაძლოა უვიზო მიმოსვლის საკითხის განხილვა მოგვიწიოს. ამ შესახებ განცხადება ევროპარლამენტარმა ლასა იუკნევიჩიენემ გააკეთა. ამ და სხვა ეკონომიკურ ამბებს რამდენიმე წუთში გიყვებით. Რუსეთმა აფხაზეთის დაფინანსება შეწყვიტა და გარკვეული ვალდებულებების შესრულებას ითხოვს. შეჩერებულია სოციალური დაფინანსების ნაწილი, რომელიც ექიმებს, მასწავლებლებს და ძალოვან სტრუქტურებს ეხებათ. Ევროპარლამენტარი რასა იუკნევიჩიენე მიიჩნევს, რომ საქართველოს სიტუაციის გამწვავების შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნისთვის უვიზო მიმოსვლის გადაწყვეტილების გადახედვა მოუწევს. Ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელის პროექტს საქართველოსთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. Ოვანი კონტრიბუტორები ევროკავშირის ენერგო უსაფრთხოების, ამიტომაც ევროკავშირი ამ პროექტს უჭერს მხარს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ განხორციელების ფაზებში ჩვენ გვექნება ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერა. Ავტომობილის დაზღვევა სავალდებულო გახდება. კანონპროექტი, რომელიც 6 წელზე მეტია პარლამენტში, საშემოდგომო სესიაზე ახალი ფორმით დარეგისტრირდება. Სულფეხა საქონლის ექსპორტი შეზღუდვა 2025 წლის 1 აპრილამდე გახანგრძლივდა. მიზეზი ადგილობრივ ბაზარზე სამომხმარებლო ფასების შენარჩუნება. საქმის კურსი პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნოთ. ევროპარლამენტარი რასა იუკნევიჩიენე მიიჩნევს, რომ საქართველოს სიტუაციის გამწვავების შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნისათვის უვიზო მიმოსვლის გადაწყვეტილების გადახედვა მოუწევს. ამის შესახებ იუკნევიჩიენე თბილისის საერთაშორისო კონფერენციაზე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების საკითხზე მსჯელობისას ისაუბრა. როგორც მან აღნიშნა, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შანსებზე საუბრისას ბიძინა ივანიშვილის მმართველობისას ეს ვერ მოხდება. ისევე განმარტებით კანდიდატის სტატუსი ერთგვარი წახალისება იყო ქართველი ხალხისთვის, რომ ამ მიზნიდან არ გადაეხვიათ. ბიძინა ივანიშვილი და ევროკავშირის წევრობა ერთმანეთთან თანხმოდრეში არ არის. ამ ქვეყნის დებიძინიზაციის გარეშე ვერ ხედავ შესაძლებლობას, რომ ეს ქვეყანა ჩვენი წევრი გახდეს, მიუხედავად იმისა, რომ აღმართოვანებს მომწონს და მიყვარს ის, რასაც ქართველი ხალხი ევროკავშირის წევრობაზე ფიქრობს. ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება დამსახურების გამო არ მომხდარა. ეს უფრო ქართველი ხალხის წახალისებისთვის იყო, რომ არ დანებდნენ ევროკავშირში გეუბნებათ, რომ ერთ მხარეს ვართ, განაცხადა ევროპარლამენტარმა. Რუსეთმა 1 სექტემბრიდან აფხაზეთს დაფინანსება შეუწყვიტა და გარკვეული ვალდებულებების შესრულებას ითხოვს. აღნიშნული შესახებ ოკუპირებული აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი შამბამ განაცხადა. მისი თქმით, ოფიციალურ მოსკოვში არაერთხელ გაკეთებულა განცხადება იმის შესახებ, რომ აფხაზეთის მიერ ნაკისრმა შეუსრულებულმა ვალდებულებებმა შეიძლება გარკვეული სანქციები გამოიწვიოს. მათი სანქციების განხორციელება 1 სექტემბრიდან უკვე დაიწყო. შეჩერებულია უკვე სოციალური დაფინანსების ნაწილი, რომელიც ეხება ექიმებს, მასწავლებლებს, ძალოვან სტრუქტურებს და სხვას. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, პირველი ასეთი ნაბიჯებია. გარდა ამისა, დგას ელექტროენერგიის მოწოდების საკითხი, რომელსაც ყოველ ზამთარს ვაწყდებით. ამისთვის კომერციული ტარიფი უნდა გადავიხადოთ, განაცხადა შამამ გამართულ ბრიფინგზე. Თავრობამ ნავთობიმპორტიორებს შესაძლოა საწვავის მარაგების შექმნა და ავალდებულოს. ამის ქვეყანაში ნავთობპროდუქტების სავალდებულო მარაგების შესახებ კანონპროექტი ითვალისწინებს. დოკუმენტი პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე განსახილულ კანონპროექტთან ნუსხაშია შეტანილი. დოკუმენტს უკვე იცნობს კერძო სექტორი და საკმაოდ კრიტიკული დამოკიდებულება აქვს იმ ნორმებთან დაკავშირებით, რომელიც მათ საწვავის მარაგების შექმნას ავალდებულებს. რა წერია კანონპროექტში და რა შეფასებები კეთდება კერძო სექტორის მხრიდან? ელენე გოგბერაშვილი მოგვესმენინებს ბიზნესის ხმას. ელენე კისმეთი. Ანუკა, კანონპროექტი ჯერ საჯარო არ არის, თუმცა როგორც პარლამენტის ოფიციალურ გვერდზე კანონპროექტის აღწერაში ვკითხულობთ, დოკუმენტი ქვეყანაში ნავთობისა და ნავთობპროდუქტების სავალდებულო საგანგებო მარაგების შენახვის ვალდებულებას ითვალისწინებს. ეს ვალდებულება კი ერთის მხრივ საქართველოს და მეორეს მხრივ ევროკავშირსა და ევროპის ატომური ენერგიის გაერთიანებას და მათ წევრ სახელმწიფოებს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმებიდან მომდინარეობს. აღსანიშნია, რომ ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების და შესაბამისად ქვეყანაში საწვავის სავალდებულო მარაგების შექმნის მცდელობა მთავრობას წინა წლებშიც ჰქონდა, თუმცა განხილვების ეტაპზე არ გადასულა. ახლა კი კანონპროექტი, რომელზეც ეკონომიკის სამინისტრომ იმუშავა, კერძო სექტორსაც გააცნეს და მისი ამოქმედების სავარაუდო დრო მომავალი წლის ბოლოა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირს კანონპროექტთან დაკავშირებით მთელი რიგი კითხვები აქვს. ბიზნეს გაერთიანების შეფასებით, დოკუმენტის არსებული ფორმით მიიღება კომპანიებისთვის დამატებითი ინფრასტრუქტურის შექმნას და საბურნალო სახსრების მობილიზებას იწვევს, რაც ბუნებრივია საწვავის სამომხმარებლო ფასებზე საისახება.
სლიური ბრუნის 30% უნდა იყოს შენახული სამი თვის განმავლობაში. ეს აუცილებლად იმოქმედებს შიგა ბაზრის ფასებზე. ეს აუცილებლად იმოქმედებს ზოგიერთი კომპანიის ეს მცირე კომპანიები იქნება თუ დიდი კომპანიები იქნება, მათ ფინანსურ ესე ვთქვათ სიზნელეებზე, რა თქმა უნდა, რატომ ეს აღნიშნული თემა აუცილებლად მოითხოვს ნავთობაზების ეგრეთ წოდებული რეზერვუარების გაფართოებას. ეს მოითხოვს აუცილებლად დამატებით ფინანსებს. ანუ ეს ფული დაწყობილი კომპანიებში არსად არ არის. ყველა კომპანია მუშაობს ბანკებით. და უნდა აიღოს ბანკში და უნდა აიღოს იმაზე მეტი, რასაც დღეს იღებს, ხომ? მე ამას მოყვება კიდე ბენზინს აქ თავისი ბუნებრივი ამორთქლება. ეს ძალიან ბევრი ფაქტორია და ამიტომ არის ბევრი კითხვები ამაზე. სხვილი ნავთობპროდუქტების იმპორტერების მსგავსად ქვეყანაში საწვავის სავალდებულო მარაგების შექმნის შესახებ მთავრობის კანონპროექტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ საწვავის საბითუმო რეალიზატორებსაც, როგორც სეტა პეტროლიუმ ჯორჯიას გენერალური დირექტორი აცხადებს, მთავრობის მიერ იმპორტერების დავალდებულება საწვავის რეზერვების შექმნან მინიმუმ 1 ლარით გააძვირებს საწვავს, რადგან მოთხოვნები, რასაც კანონპროექტი ნავთობ იმპორტერებს უწესებს, საკმაოდ სოლიდური ფინანსური სახსრების მობილიზებას გულისხმობს. რა მიზანი აქვს ამ კანონპროექტს გაუგებარია? თუ ეს არის ერთადერთი მთავარი მიზანი, რომ საქართველოს ბაზარზე ფასი გაიზარდოს, ეს მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული. მარაგების რაოდენობა საბოლოო ჯამში ნიშნავს, რომ რაც შემოაქვს ნებისმიერ კომპანიას რაოდენობა დავუშვათ თვეში საშუალო, სამჯერ მეტი რაოდენობის მარაგი უნდა ქონდეს მუდმივად ხელშეუხებელი. ეს არის ძირითადი მოთხოვნა. რაც აქვს დღეს რეზერვუარები თავის ნაკერავები, სამჯერ მეტი უნდა ააშენოს ან და იქირაოს. ესეც მეორე ხარჯითი დიდი ნაწილი. მეცემე, როდესაც არის საწვავი შენახულ მდგომარეობაში, მას გააჩნია მუდმივად თავისი ხარჯები, რომელიც გამოისახება აუთქლებაში, შემდეგ სხვადასხვა დანახარჯებში, ესეც დამატებითი ხარჯები. ყველაფერი ეს ჯამში ზრდის თვითხილულობას. ყველა სხვა ფაქტორის გარეშე ეს გამოიწვევს დაახლოებით კიდევ 1 ლარით გაძვირებას. როგორც ბიზნესი ამბობს, თუ დოკუმენტი არსებული ფორმით დამტკიცდება, საწვავის მარაგების შექმნა ყველა ნავთობ იმპორტიორისთვის სავალდებულო იქნება. დოკუმენტი ჯერ პარლამენტში არ დარეგისტრირებულა, თუმცა ფაქტია, პირველად დოკუმენტს ბიზნესის მხრიდან საკმაოდ კრიტიკული შეფასება აქვს. ანუკა. მადლობა ელენე, ეს ელენე გოგუბერაშვილი იყო, რომელმაც მთავრობის ახალ კანონპროექტზე დეტალური ინფორმაცია და შეფასებები გაგვაცნო. პირველი ვიცე-პრემიერი ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელის პროექტ საქართველოსთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ამის შესახებ მან ბუქარესტში მწვანე ენერგიის განვითარებისა და გადაცემის სფეროში სტრატეგიული პარტნიორობის თაობაზე შეთანხმების ფარგლებში გამართული მინისტერიალის შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისივე განცხადებით, ამბიციური პროექტი ხელშეუწყობს ევროპის და არამარტო ევროპის, არამედ სამხრეთ კავკასიის და მთლიანად რეგიონის ენერგოუსაფრთხოებას. ელი მოეწერა დამფუძნებელთა შეთანხმებას, რომლის შედეგადაც უკვე რუმინეთში, ბუქარესტში ფუძნდება ერთობლივი საწარმო, რომლის მონაწილეებიც იქნებიან 4 ქვეყნის სისტემის გადამცემი ოპერატორები. ჩვენ ახლა გადავდივართ უკვე შავი ზღვის სკერის შესწავლის სამუშაოებზე, რომელსაც ჩვენ უახლოეს ხანებში დავიწყებთ და ეს მოგცემს საშუალებას, რომ მომდევნო წლებში ჩვენ აქტიურად დავიწყოთ შესყიდვის და სამშენებლო პროცედურ ები იმისთვის, რომ მართლაც 2030 წლისთვის ჩვენ გქონდეს პირდაპირი კავშირი ევროკავშირთან და ევროპის რეალურად ძალიან მნიშვნელოვან ენერგეტიკულ ბაზარზე.
Молодиня рум зрдис тенденция шенарчундоба да гаяпебули ресурси топерирабас грцелуадиена чеуцлеб. Сакартвелос микросафинансо ассоциациис гамгеобис тавждомари Недевдарени амбобс ром меоре кварталши микросафинансо секторис. Зрдис зиритади гармапиробебели фактори сесхис гамцемис субъектебис. Микросафинансо организациебтан шерцквас укавширдебода, тумца мисиве шефасебит гаумджобесебули. Могебианобис матчонебели сакуратгабоа ромлис зрдац харджути нацелис оптимизациас укавширдебода мисиве шефасебит. Процентов харджи уретесхрамец лиснич нулам, да шемцирда девдарени ацхадебс ром арсебос молодини, ром арсебули тенденция шенарчундеба да сектори гаяпебули ресурсис. Базарзе оперирабас грцелуадиена чецлебс. Сакмис курсе 17 часа да 40 минут ამით დასრულებული. Თქვენ კი უნდა დაელოდოთ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებას, რომელიც BMG TV-ზე 19 საათზე დაიწყება.